და ესეც ჩვენი ბოლო მე-20 ამანათი. ვნახოთ აბა, იქნება და მე-20-ემ დააგვირგვინოს, იმიტომ რომ მოხიბლული აღაბა 20 ამანათის კვალობაზე ძალიან ცოტა რაღაცა ამოვიდა. სავარაუდოდ სხვა აპარატიდან ვიყიდი ხოლმე, იმიტომ რომ ეს არ მომეწონა, ძალიან ცოტა იყო, გაცილებით ცოტა იყო. ამანათში ამოვიდოდა ძალიან ბევრი. ეს რა არის? Intelligent heating. ყუთი ისეთი სერიოზული ყუთი აქვს, რომ რაღაც სერიოზული გეგონება და ეხა აქ ააღებ და კაი, მოდი ვნახოთ ეხა ეს რა შეიძლება იყოს. ეს არის მასკა, როგორც მივხვდი, სახის. ეს არის სახის მასკა. ესე რო გაიკეთო სახეზე, გაკეთება მეძაღება ძალიან. საკმაოდ კაი რაღაც ჩანს, მაგრამ აი ეს რაღაცეები რატომ მოყვა ვერ გავიგე. სატენი მოყვა თავისი და ეს სად იტენება ვერ არ ვიცი, რატომ უნდა დაიტენოს ვაფშე ეგეც არ ვიცი, ვნახოთ. კიდე რაღაც ელემენტი მოყვა კიდე. მე მგონი გათბობს, ანუ უნდა დატენო ეს, მე მგონი და სადღაც აქ უნდა გაუკეთო და მერე ათბობს ალბათ. აჰა, მივხვდი. ამას აქვს აქ რაღაც, აჰა, აი აქ ჯიბი აქვს, ამ ჯიბეს გახსნი, შიგნით კაბელი აქვს, ამ კაბელს ესე მოხსნი, ამაში შეაერთებ, ამ კაბელს ესე ჩადებ და აგე ანათებს მეგობრებო, არ ვიცი ჩანს თუ არა, ანათებს, უნდა დააჭირო და მე მგონი გათბობს. აჰა, აგე ჩავრთე, მაგრამ რას ათბობს? ალბათ მთლიანად ათბობს მთელ სახეს. ხო, აი უკვე აი გათბობა დაიწყო უკვე. ძალიან კაი რაღაცაა, ეს ზამთრისთვის არის იდეალური. ფერებს იცვლის ეს და სავარაუდოდ ყველაფერი რაღაცას ნიშნავს. აქ წავიკითხავ ეხა რას ნიშნავს და გეტყვით აბა. ხო, წერი, ყველაზე დიდი არისო წითელიო, თეთრიო საშუალო არისო, თეთრი ფერს უანთებსო და blue ის არისო, დაჟე საშუალოზე დაბალიო, რა წითლად რო ანთებს, ესე იგი ძალიან მაგრად ათბობსო. და ეს ეხა ნელ-ნელა გათბობას იწყებს რა. სახეზე ჩამოსაფარებელია, აი ესეთი სახეზე ჩამოსაფარებელია. ძალიან კაი რაღაცაა ზამთრისთვის. თან ამას ისეთი დიდი ელემენტი აქვს, რომ ეს ელემენტი სავარაუდოდ ძალიან დიდ ხანს გაძლევს. პოლონეთში ყოველ შემთხვევაში იდეალური იქნება, იმიტომ რომ აქ სულ ცივა, ძალიან ცივა. ხო, ძალიან საინტერესო რაღაცები ამოვიდა. სულ ეს იყო მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი უკეთესი ვიდეოებისთვის. ეს იქნება თქვენი მხარდაჭერა, მეტი არაფერი ჩემდამი. როგორც გითხარით, სულ ცოტა ხანში ეს ამანათები რაც ამოდის ხოლმე და რაც აქამდე ამოსულა, სულ რაღაც ძალიან ბევრი ამანათია. დახარისხდება კატეგორიების მიხედვით და გამოვა გაყიდვაში შეღავათიან ფასებში, ანუ რასაც საიტზე ნახავთ, იმაზე ბევრად იაფად. ანუ რაღაცა თუ ღირს საიტზე. პირობითად ვიძახი 20 დოლარი, ეს რაღაცა გაიყიდება 10-12 დოლარში. თან ახლებია ყველაფერი, როგორც ხვდებით, ეხლა ყველაფერი ახალია აბსოლუტურად გამოყენებული არც ერთი არ არის, თავის პარკებშია, თავის ყველაფერია და ნანახიც გაქვთ, პირდაპირ ეთერში უყურებთ ყველაფერს როგორ ხსნი და რანაირად ხსნი, არაფერს არ ბიყენებ, ესე დევს. ასე რომ ცოტა ხანში დაელოდეთ კაი სიახლეებს, სპეციალური გვერდიც შეიქმნება, სადაც ეს ყველაფერი დაიდება ხოლმე, ასევე მაისტერი ბოქსებიც დაიდება, როგორც ასე ხა მე ვხსნი მსგავს, რომელიც გახსნილი არ იქნება ჩემ მიერ. გამოიწერეთ ჩემი არხები ყველგან, ყველა სოციალურ ქსელში, იმიტომ რომ ზოგან იმ ვიდეოს ვდებ ხოლმე, ზოგან ამ ვიდეოს ვდებ ხოლმე. გამოიწერეთ ჩემი არხები და დაელოდეთ ძალიან, ძალიან მაგარ სიახლეებს. სულ ეს იყო და წარმატებები ყველას.